მოგესალმებით, მე გახლავართ მიხეილ გულიტაშვილი, საიპერფასტის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი. საიპერფასტი არის ჩემს მიერ შექმნილი მაღალი პოტენციალის მქონე ციფრული სამყაროს პროექტი, რომელიც აერთიანებს ხელით შექმნილ ციფრულ ხელოვნებას, ხელოვნურ გონებაზე დამყარებულ თხრობით სისტემებს, საზოგადოებრივ ჩართულობას და მრავალარხიანი შემოსავლის შექმნის შესაძლებლობას ერთიან გასაფართოებელ ხედვაში. ფასტერ კაპიტალთან ექვიპილოტის პროგრამის ფარგლებში თანამშრომლობა მოგცა რეალური სტრუქტურირებული და პრაქტიკულად სასარგებლო შედეგი. მათ მიერ მომზადებულმა ბაზრის კვლევა მასალების გაძლიერების რეკომენდაციებმა, გარე ინვესტორულმა ხედვამ, მომხმარებლის შენარჩუნების ანალიზმა, პარტნიორული მიმართულების დალაგებამ და მაჩვენებლის ჩარჩომ დაგვეხმარა, რომ საიბერფასტი უფრო მკაფიოდ დაგვენახა, როგორც ბაზრისთვის, ისე ინვესტორთან წარსადგენად. ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ამ პროცესმა დაგვილაგა გასაძლიერებელი მიმართულებები და უფრო ნათლად დაგვანახა შემდეგი ნაბიჯები ზრდის, ხილვადობის და კაპიტალის მოზიდვისთვის მომზადების გზაზე. აქვე გურცფელ მადლობას ვუხდი ფასტერ კაპიტალის გუნდს თანამშრომლობისა და მხარდაჭერისათვის, განსაკუთრებით რემას ალემს, რომელთანაც მუდმივი და ძალიან კარგი საქმიანი კავშირი გვქონდა მთელი ამ პროცესის განმავლობაში. ჩემი გამოცდილებით ფასტერ კაპიტალი განსაკუთრებით სასარგებლოა იმ სტარტაპებისათვის, რომლებსაც სჭირდებათ უფრო ღრმა გარეხედვა, უფრო გამართული მასალები და ინვესტორთან გასასვლელად უკეთ მომზადებული მდგომარეობა. მადლობთ.